საღამოში დობის და გმადლობთ რომ გვიყურებთ. ესაა ახალკაცის მატრიცა, გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ გვაჩვენებენ. მოკლე რემარკით დავიწყოთ. დღევანდელ რემარკას მოკლე იგავარაკით დავიწყოთ. თბილისის მერი გიგი უგულავა და შინაგან საქმეთა მინისტრი ვანო მერაბიშვილი დაძმობილდნენ. გაუდგნენ გზას. ევრიე არის თუ ცოტა ერთ რესტორანს მიადგნენ. მერაბიშვილი ახტა დახტა და რესტორანში შეხტა. უგულავაც ახტა დახტა და ისიც შეხტა. ცოტა ხანში იმავე რესტორანს ექიმები მიადგნენ. იმათაც ისკუპეს და ისინიც მშვიდობით შეხტნენ. ღორის, მუხის, ყვავის, კატის და სხვა ფაუნის დახმარება არავის დასჭირვებია. ახტომა დახტომა შეხტომა ორგანიზებულად და ერთდროულად ჩატარდა. მალე რესტორანთან ჟურნალისტები შეგროვდნენ. ისინიც ახტნენ დახტნენ, მაგრამ ვერ შეხტნენ. კარი დაკეტილი დახტოთ. ციგარა არ ყავდათ, ამიტომ კარის შემტრევა ვერ მოახერხეს. ჩამოსხდნენ კიბეზე და მწარე დატირდნენ. არავის დაუმშვიდებია. დიდხანს ისხდნენ, თუ ცოტა ხანს რესტორნის კარი გაიღო, დაძმობილებულები ისევ ახტნენ დახტნენ და შავმანქანებში შეხტნენ. ექიმებმა სკუპსკუპით სცადეს ტერიტორიის დატოვება, მაგრამ ჟურნალისტები რუსი ჟურნალისტები იქნებოდნენ. გზაზე სავარცხელი დააგდეს და რამდენიმე გზავნეული მედიკოსის ჩაწერაც მოახერხეს. ანუ მაინტერესებს ჟურნალისტებისთვის დახურული იყო შეხვედრა? ანუ რატო არ შეიძლება შემოს? უკაცრავად თქვენ ესწრებოდით შეხვედრას? მაინტერესებს ჟურნალისტებისთვის დახურული იყო თუ არა? ანუ თუ შეგიძლიათ მითხრათ, რაზე იყო საუბარი? თუ რა გაკეთდა წლების მანძილზე? თუ შეგიძლიათ მითხრათ, რაზე იყო საუბარი? თუ შეგიძლიათ. კითხვები ძირითადად არ დასრულდა. ამომწურავად იყო მოხსენება. კითხვის ყველა სფეროზე, თბილისში და საქართველოში. შემდგომ გამოიყურებოდა სამედიცინო სფეროსი და ყველა. სამედიცინო სფეროსთან დაკავშირებით თქვენ არ ქონიეთ შეკითხვა? არა, შეკითხვა იყო, იმდენად ამომწურავი იყო ყველა ინფორმაცია. მეკითხეთ. კითხვები არ დასრულა? არა, არანაირი. თქვენ არ ქონდათ კითხვა არაფერი? წესითი გავარაკი მოკლე დასკვნით, ეგრეთ წოდებული მორალით უნდა დასრულდეს, თუმცა რთულია იპოვო მორალი ამორალურ ისტორიაში. დღის სხვა მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ გუშინ გამოსთების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მაიამი მინუშვილის თანამდებობიდან გათავისუფლების დაწყებული ისტორია დღეს გაგრძელდა. ოფიციალურ განცხადებას სამსახურიდან წასვლის შესახებ ბოლო ინფორმაციით 75 ადამიანმა მოაწერა ხელი. მატრისაში განათლების ეროვნული ცენტრის ქართული ენის ჯგუფის ყოფილი ხელმძღვანელი კახა ჯამბურია და ფსიქოლოგი თამარ გაგუშიძე. ყოფილი ბატონო კახა. თუ დაჭერს. არც ისე. მაგრამ გადაწყვეტეთ და წამოხედეთ. დიახ. რამდენი ადამიანია? მე ვიცი რომ იზრდებოდა ხელმოწერთა რაოდენობა, თავიდან იყო 60, იყო ლაპარაკი 150-ზე, თუმცა რამდენი ის გადაჭერდა. არა, 150 ადამიანი უბრალოდ თბილისში არ არის ახლა, იმიტომ რომ მიმდინარეობს გამოსაშვები გამოცდები და ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი თანამშრომლების რაიონებშია წასული სკოლებში. ისინი ეხმარებიან დამკვირვებლებს თუ რამე პრობლემა არის იმაში იმის მოგვარებაში და მოკლედ არ არიან აქტივირებაში არიან. ისინი ხვალ დაამთავრებენ ამ გამოცდებს და დაბრუნდებიან. მე ვერ გეტყვით ახლა რამდენი ადამიანი მოაწერს ხელს და რამდენი წავა ცენტრიდან. მაგრამ ახლა 65-ია ქალბატონო. დაახლოებით ასე იყო ბოლოს რო წამოვიდნენ სამსახურიდან როგორც მახსოვს. რა იყო ეს? ეს იყო სოლიდარობა მაიამი მინოშვილისადმი, ეს იყო პროტესტი იმისადმი რაც განათლების სამინისტროში ხდება თუ კიდევ რაიმე სხვა ახსნა აქვს თქვენ საქციელს? ნუ ერთიც და მეორეც ალბათ პირველ რიგში ალბათ პროტესტიც იყო, იმიტომ რომ არ შეიძლება ასეთი დონის პროფესიონალი უბრალოდ აი პირადი ანტიპათიის გამო ადგე და გაუშვა სახლში. იმიტომ რომ მოვიდა იმ დღეს ჩვენთან პატივცემული მინისტრი ბატონი დიმიტრი შაშკინი და ჩვენ ვისაუბრეთ, კი ეს ემოციური მძიმე შეხვედრა იყო, მაგრამ დასაბუთებული არგუმენტაცია ჩვენ ვერ მოვისმინეთ. აღმოჩნდა ბოლოს და ბოლოს, ნუ აზრი ასეთი გამოვიტანეთ, რომ ის არის მინისტრი, მას აქვს უფლება და მოხსნა ბოლოს და ბოლოს საერთოდაც არ ჭირდება მას არგუმენტაცია. ქალბატონო, თავი ესეთი ამბავი, დიმიტრის არ მოსწონს მაია, მაიას არ მოსწონს დიმიტრი, დიმიტრი უფრო წინაა თანამდებობრივად და ამიტომ მაია უნდა წავიდეს, ესეთი ეს ამასთან გვაქვს. ესეთ თავარი мотиваცია, რაც ჩვენ გავიგეთ პრინციპში, იყო პიროვნული შეუთავსებლობა. საჯარო პირის მხრიდან, მით უმეტეს ესეთი პოზიციის საჯარო პირის მხრიდან ესეთი არგუმენტი ახლა ცოტა გასაკვირია, იმიტომ რომ მეგობრობას საჯარო სამსახურში არავინ არავის არ თხოვს. ადრე თუ შეიმჩნეოდა რაღაც დაპირისპირება. აი ამაზე მინდა მე საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ
ironuli შეუთავსებლობა ალბათ პრინციპების და პოზიციების შეუთავსებლობას გულისხმობს. ესეთი წინააღმდეგობა, დაძაბულობა ვთქვათ ესე, ყოველთვის შეიმჩნეოდა. Იმიტომ არა, რომ გამოცდების ევროპული ცენტრი არ ასრულებდა იმ ვალდებულებებს, რომელსაც განათლების სამინისტრო უკვეთავდა. Ჩვენი დამკვეთი და ჩვენი პირდაპირი დამკვეთი ბუნებრივია არის განათლების სამინისტრო და მათ დაკვეთას ყოველთვის გამოცდების ცენტრი ასრულებდა. Მაგრამ ყველა მიცის ეს, თელმა საქართველო, რომ გამოცდების ევროპული ცენტრის პრინციპები და ზოგადად ეროვნული გამოცდების ჩატარების პრინციპები, რამდენიმე პრინციპია, რომელსაც გამოცდების ეროვნული ცენტრი ყოველთვის იცავდა, რითაც მან დობა დაიმსახურა, ხო? ეს არის გამჭვირვალობა, ეს არის სამართლიანობა პირველ რიგში და მისაწვდომობა. თუმცა ეს არ აღმოჩნდა საკმარისი როგორც ჩვენს. ისეთ რა და აი ბევრი რაღაცა ესეთი პრობლემა გაჩნდა იმასთან დაკავშირებით, რომ აი ეს ამ პრინციპებზე ალბათ ჩვენ უარი უნდა გვეთქვა რაღაცა შემთხვევებში. იცით რა მაინტერესებს? მაგალითად, აი აპელაციის შეცვლის მცდელობა. ეხლა დეტალებში ცოტა შევწავდით, მე ვიცი რომ იქ არის გარკვეული დაპირისპირება თვითონ ესე ვთქვათ პროცესთან, როგორ უნდა ჩატარდეს. მე უბრალოდ ერთი რა მაინტერესებს ხალხთან თამარ ჯერ კითხავ თუ შეიძლება. პრინციპში იმაზე რომ განათლების სამინისტროში თლად ჩანსაღად არ არის საქმე, დიდი ხანია საუბრობენ. ეხლა თქვენ სადასტურებთ რომ ეს რაღაც არ არის წამიერი გადაწყვეტილება იყო ადრეც. კი მეუხერხულება ამის კითხვა, მაგრამ უნდა კითხო. რატომ ადრე არ გამოთქვით პროტესტი? ეხლა ცოტა დაგვიანებული ხომ არის? ძალიან კარგი შეკითხვა. კარგი შეკითხვა. შეიძლება იმიტომ რომ ხენხას დასრული ადამიანები საუბრობენ. აი რატომ არა ერთითვის, რატომ არა ორითვის? ძალიან კარგია, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ხშირად მოგვიწია კომპრომისზე წასვლა და თქვენი კითხვა არის ძალიან ლოგიკური და ზუსტად ის რა თემაზეც ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ. იმიტომ რომ აი სანამ წამოვიდოდი მე თქვენთან მაესტროს არხზე ქალბატონი მაიამი მინოშვილი საუბრობდა სწორედ შარშან გამოსაშვები გამოცდების დროს, რომ ჩაიჭრა არაქართული მოსახლეობის ნაწილი და იმ ჩაჭრილ ადამიანებს მიცა განათლების სამინისტრომ ატესტატი. ჩაჭრილ ადამიანს მიცა ატესტატი, მაშინ გაუგებარია რისთვის ატარებ ამ გამოსაშვებ გამოცდას, რატო ხარჯავამდნენ თანხას და რა საჭიროა მაშინ ეს გამოცდა თუ ყველა საძლევ ატესტატს. მერე იყო დაშვებული მეორე შეცნობა, რომ ეს ატესტატი თურმე საქართველოს არ შეიძლება გამოიყენო, მაგრამ შეიძლება გამოიყენო უცხოეთში. რანაირად კაცო, შენ არ ცნობ და ეუბნები, რომ კემბრიჯში შეიძლება ამ ატესტატი ჩააბარო სორბონში და ჰარვარდში? ეს იმდენად არალოგიკურია, იმდენად გაუგებარია, რომ რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ლოგიკურია ეს შეკითხვა, მაგრამ მაშინ რატო არ ავტეხეთ ეს ამბავი? მე ახლა მოგახსენებთ რა სერიოზული დილემის წინაშე ვდგავართ ხოლმე ჩვენ. აი რა 2002 წელს დაარსდა ეს ცენტრი, ნუ მაშინ ალექსანდრე კარტუზია იყო, იმან შექმნა ეს ცენტრი, იმან დაარსა, იმან შექმნა ეს ჯგუფი და იმან დააკომპლექტა და სხვათა შორის ეს პროექტის ეს მისაღები გამოცდების მაშინ შეიქმნა. მაგრამ აი იმის მერე ძალიან ბევრ კომპრომისზე წავედით და რატომ? იმიტომ რომ ჩვენს განათლებაზე უზარმაზარი ფული დახარჯა ჩვენმა ქვეყანამ. ამ ქვეყანას უჭირს. არა აქ ამის ფუფუნება. ჩვენ ვიჯექით ევროპაში ისეთ სპეციალისტებთან, რომლის კონსულტაცია დღეში ღირდა $850. პირეების განმავლობაში გამეცადინებდნენ ისინი და გვასწავლიდნენ. ეს მოხდა არაერთხელ ჰოლანდიაში, შოტლანდიაში, ინგლისში, ამერიკაში. ძალიან ბევრი რაღაცა ისწავლა. ეხლა რა შეიძლება? აი ეხლა მე უცხო თქვა რომ ეხლა სხვა თქვენი კვალიფიკაცია ისე ვიზეთ. ხო, მაგრამ როდესაც უკვე შეუძლებელია ეს გამოიყენო, როდესაც უკვე გეუბნებიან, იცი რა, არა, ეს არის შეუთავსებლობა, იმიტომ რომ რასაც თქვენ აკეთებთ, აი ვთქვათ, ეროვნულ უმცირესობებთან დაკავშირებით ჩვენ პოლიტიკას არ თანხდება. საატესტატო სასერტიფიკაციო გამოცდები პედაგოგების ახსენა ბატონმა მინისტრმა ჩვენთან საუბრის დროს და დღეს გამოიმეორა მისმა მოადგილემ ბატონმა კოკასეფერთელაძემ, რომ აქაც რაღაც შეუთავსებლობა ყოფილა. დღეს დილით მე შევხვდი ბატონ კოკასეფერთელაძეს და ვკითხე დამისახელეთ კონკრეტულად რა არის ეს. უფრო კომფორტულ გარემოში უნდა ყოფილიყვან ჩვენი მასწავლებლები და უფრო კომფორტული ტესტი და რას ნიშნავს ეს? ჩვენი ანალიზი აჩვენებს, რომ ეს არის ვალიდური ტესტი. მთელი
საერთაშორისო ის ექსპერტები, ვინც ამის შეფასებაში მონაწილეობენ, ამბობენ, რომ ეს არის კარგი გამოცდები, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. მრავალი ქვეყანა ცდილობს გაიზიაროს ჩვენი გამოცდილება. დაკვეთა იყო სამინისტროზე. დაკვეთა იყო ასეთი. ჩვენ ეს დაკვეთა შევასრულეთ და გონია, რომ კარგად ჩავატარეთ და უცბად დღეს აღმოჩნდა, რომ რაღაცა ისეთი შეუთავსებლობაა, რომ რაღაც. კი, მაგრამ ამიხსენი მაშინ რა არის? ხალხთან თუ არც ამიხსენი, მაშინ რა უნდა გქონდეს? ამ კითხვაზე გავცე პასუხი. რატომ დღეს? აი, უბრალოდ ესეთი სიტუაცია. მე გეტყვით რატომ არის ეს კითხვა კიდე უფრო მნიშვნელოვანი თუ აქტუალური როგორ გნებოთ. ქალბატონი მაიას გაშვებას პრინციპში მოყვა გარკვეული პოლიტიკური შეფასებები. ნუ თქვა ხა საუბარი იმაზე რომ მისი შვილი მონაწილეობდა აქციაში. ბატონმა ზაზამის მაძმამ დაურეკა ქალბატონ მაიას და მიულოცა თუ წოხილი გამოთქვა რომ აქციას ვერ ესწრება და ასე შემდეგ. ქალბატონი მაია გაათავისუფლეს, თქვენ წამოხედეთ. ხა პრინციპში ესეთი მასობრივი პროტესტი ჩვენ არ გვინახავს. ეს პირველია შეიძლება ითქვას საქართველოს ისტორიაში, ხო? ესეთი რა. საქართველოს ისტორიაში არ არის. უახლესი მოდი ესე ვთქვა, ერთი ადამიანი მიდის და მას მიყვება, ნუ 150-170 თანამშრომლიდან 60-ი არის ერთი მესამედი, მოდი ესე ვთქვა. და კიდე რამდენთანაც მივიცი რაიონებში მყოფი როგორც ბატონო კახამა. ალბათ. ზანა იქიდანაც გარკვეული ნაწილი აპირებს ვთქვა წასვლას. და თქვენს წასვლასაც მიება პოლიტიკური კუდი. ცხადია. ცხადია, ითქვა რომ გაბედეს იმიტომ, მოდი მე ციტატაა და ამიტომ მოდი შევხედე, ცოტა უხეში თუ გამო, გაბედეს იმიტომ რომ ხვდები ანუ ქვეყანაში რეალობა იცვლება და უკვე აღარ ეშინიათ. მანამდე ეშინი. კარგი, თამაზე გიპასუხებ. ზანა. ეს კარგი კითხვა იყო ძალიან. მე მესმისო ძალიან უხერხული კითხვა. არა, მესმის, ჩემი კითხვა არ არის. შეულებრივი ამბავია ხა, მეც რო გარედან უყურებდი ამ სიტუაციას, შეიძლება მეც ესე მეფიქრა. კი ბატონო. პირველ რიგში ჩვენ ალბათ აქამდე ძალიან ხშირად ჩვენი მეთოდი ზოგადად ამ ინსტიტუციის, ამ ორგანიზაციის მეთოდი მუშაობის არის გუნდური მუშაობის პრინციპი. ქალბატონი მაია როგორც დირექტორი არასოდეს ერთპიროვნულ გადაწყვეტილებას არ იღებდა. ჩვენ ერთობლივად, აი დამეთანხმება ბატონი კახა, ის ხელმძღვანელი თანამდებობა უკავია ჩვენ ცენტრში, ეკავა, ხელმძღვანელები იკრიბებოდნენ ჩვენც, ასე ვთქვათ, უბრალო თანამშრომლები ვიკრიბებოდით და ერთობლივად წყვეტდით იმას, რასაც მერე ქალბატონი მაია ახმოვანებდა. ეს იყო მთელი ცენტრის პოზიცია. შესაბამისად, ეს რაც ჩვენ ახლა გავაკეთეთ, ეს იყო ორგანული გამოხატულება იმისა, რომ ცენტრის უმეტესობა არის ზუსტად იგივე პოზიციაზე, როგორც ქალბატონი მაია. მე კარგად მინდა ხაზე გაუსვა იმას, რომ პიროვნებებზე არ არის ახლა ლაპარაკი. ამ ცენტრში ისეთი ადამიანები არიან შეკრებილი, მე ვფიქრობ, ამ ცენტრის წარმართება რა შემდგომარეობდა? მარტო პროფესიონალიზმი არ არის საკმარისი. ზნეობრივი პრინციპები არის ძალიან მნიშვნელოვანი. მატერია ისეთი რაღაცაა, რომელიც შეგჭამს. და არის პრინციპები, რომელსაც მატერიაზე ამაღლება საჭიროა რაღაცა სიტუაციაში, ხო? და ამ ცენტრის მუშაობა ჩვენ რატო მანამდე არ ვაკეთებდით ესეთ რაღაცებს? ჩვენ მქონდა პასუხისგებლობა. თელი საქართველოს მომავალი სტუდენტების და აბიტურიენტების წინაშე. ჩვენ პასუხისგებლობა აღებული ჰქონდა და ჩვენთვის ძალიან დიდი ბედნიერება იყო, ამას მარტო ჩვენ არ ამბობთ, პრეზიდენტიც ახსენებს ამას და ძალიან ბევრი ადამიანი, რომ უბრალო ადამიანი, რომელიც რაღაცა, რომელიღაცა სოფელში ცხოვრობს, ცხოვრებაში ვერ ეღირსებოდა იურიდიულ ფაკულტეტზე მოწყობა სიტყვაზე. ეს ახლა ძალიან ესეთი უტრირებულია, მაგრამ რეალობა ეს არის. დღეს ჩვენ გვაიძულეს რომ ეს გაგვეკეთებინა. უმეტესობა ჩვენგანი აპოლიტიკური ადამიანია. მე ქალბატონი მაია, რომელსაც ხო, აი აბსოლუტურად არსებობდა არსებობს კითხვა, კითხვა უნდა დაისვას, ხო, უნდა იკითხო ადამიანს. პასუხისგებლობაზე მინდა კითხოთ. თქვენ წამოხედეთ იუნისია ფაქტიურად კარს მომდგარი არჩევნებამდე საერთოდ არ დარჩება, გამოსტებამდე საერთოდ მითუმეტეს არაფერი არ დარჩა. აი, როდესაც საუბრობ პასუხისგებლობაზე. ბატონო კახა, მე მესმისო თქვენი გუნდი რაღაც პრინციპები ყველაფერი ჩემთვის გასაგებია, მაგრამ ხო არ მოხდება ისე, რომ თქვენს პრინციპებს ამ შემთხვევაში თქვა ბავშვების აბიტურიენტების რაღაც გარკვეული პრობლემები შეექმნება. ბატონმა კახამ კითხვა, ბატონ მინისტრს. მე ვიცი რომ შაშკინმა შემოგთავაზოთ, დარჩენილიყავით რაღაც გარკვეული პერიოდი, ჩაგეტარებინათ გამოსტები და შემდეგ წასულიყავით, ანუ დარჩენილიყავით. არა, ესე არ შემოგთავაზა, გითხრა რომ საერთოდ დარჩით, არა ერთი თვე, არამედ ასეთი რამე გითხრა რომ მე არ მაქვს არავითარი პრეტენზია თქვენს მიმართ, არც თქვენს პროფესიონალიზმ შეეჭვი არ მეპარება, ასე რომ მე თქვენ არსად არ გაგდებთ, შეგიძლიათ იყოთ აქ, იმუშაოთ ხაზგასმულად, კორექტულად, ძალიან თავაზიანად ყოველგვარი ესეთი მიმღებელი ტონის გარეშე დღეს კიდე 2 საათზე შევხვდით და იყო ეს საუბარი.
Ჩვენ ვფიქრობთ, რომ გამოცდები ჩატარდება ისე, როგორც ჩატარდებოდა ჩვენი ოფიციალური შემთხვევაში. ჩვენი საგამოცდო ტესტები დაბეჭდილია ინგლისში. ის ჩამოვა. უკვე მზად არიან. ხო. ჩვენ ახლა კონფიდენციალურ მასალას არ ფლობთ. ყველაფერი გაგზავნილია, რაც იყო კონფიდენციალური მასალა, ეს ყველაფერი დაბეჭდილია და არის ინგლისში. ეს ყველაფერი ჩამოვა და რა თქმა უნდა, სავსებით შესაძლებელია, რომ ყველა გამოცდა ჩატარდეს. უბრალოდ მე ვკითხე გუშინ ბატონ დიმიტრის, რომ ვინ, რა კი მაია მიმინოშვილის გათავისუფლება აუცილებელი იყო შუა გამოცდების დროს, გამოსაშვები გამოცდების დროს. ერთ თვეში იწყება მისაღები გამოცდა. ეროვნული გამოცდები. რატო არ შეიძლება ეს ერთი თვით ადრე, ან ბოლოს და ბოლოს გამოცდებიდან ერთი თვით მე? რატო მაინდა მაინც ეხლა? და ბოლოს და ბოლოს ვინ არის პასუხისგებელი მთელ ამ პროცესზე? იყო მაია მიმინოშვილი აქამდე. აი ეხლა ვინ არის პასუხისგებელი? აი ბატონი კოკა საფერთელაძე, რომელიც დროებით იყო შემცველი? არა, მე ვარ თქვა. მე ვარ პასუხისგებელი. დღესაც გამიმეორე. არა, ეს ვესმის ბატონო კახა. შევცვლით, მოვიყვან სპეციალისტებს, ვინ შეასრულებს. კი ბატონო, ჩვენი ბაზა ყველაფერი მაქვს. მოდი, ეს შევატრიალოთ მაშინ. არა, ესე შევატრიალოთ კითხვა. დიმიტრი შაშკინო აიღო პასუხისგებლობა გამოცდების სამართლიანად წესიერად ნორმალურად ასე შემდეგ ჩატარებაზე. თუ არ ეს არჩევნები რაღაც ისე ძალიან არ პოპულარდება. თუ გამოცდები არ ჩატარდა წესიერად, დაუშვათ დიმიტრი შაშკინი თავის პასუხისგებლობას არ გაექცევა, გადადგება. გასაგებია ეს ყველაფერი პოლიტიკური პროცესია, მაგრამ ეს არაფერს არ უშველის იმ ბავშვებს, რომლებიც ამ გამოსვლაში მონაწილეობენ. ანუ მათთვის შაშკინის გადადგომა, მინისტრად დარჩენა, მისი გაპრეზიდენტება, ელჩად გაშვება, თუ საერთო სახლში წასვლა არაფერს არ ნიშნავს. ხო, ყველანი ვიყავით აბიტურიენტები და ერთი სურვილი გაქვს მარტო გახდეს სტუდენტი. აბსოლუტურად სულერთია ვინ არის განათლების მინისტრი. მე აი მას გეკითხებით, გავკონთან. თქვენ წახვედით, რა გარანტია არის? ანუ თუ თქვენ ხართ ის გუნდი, რომელმაც ეს ყველაფერი გააკეთა, თუ თქვენ ისეთი კარგი პროფესიონალი, მე ეჭვი არ შემოქს პირიქით. თუ თქვენ ხართ ეს ადამიანები, ვისაც ეს შეეძლო, ეხლა საუბარი მიდის იმაზე, რომ დიდი შანსია თქვენი ადგილები დაიკავონ პოლიციის აკადემიის წარმომადგენლებმა. აი მაგალითად საუბარია უკვე, რომ ხვალიდან ბატონი კოკა აღარ იქნება როგორც მოვალეობის შემსრულებელი და დაინიშნება ცენტრის ახალი ხელმძღვანელი ხატია დეკანოიძე, რომელიც ეხლა არის პოლიციის აკადემიის. რა პრობლემაა? ბავშვებისთვის არის პრობლემა, თქვენთვის არ არის, გასაგებია. თქვენ წამოხვედით, ზრდასრული ადამიანები ხართ, თქვენი გადაწყვეტილება მიიღეთ. იცით რაშია საქმე? ჩვენ არ გვინდოდა ამ ნაბიჯის გადადგმა და საგამოცდო, წინასაგამოცდო პროცესი მიმდინარეობდა ისე, როგორც უნდა მიმდინარეობდეს და აი აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი ერთი, რომ ჩვენ იცით რა, ეს არ არის დემარში, აი მინდა კარგად გაიგოს ყველამ ეს. ეს არის ზუსტად რა, რომ პრინციპების შეუთავსებლობის გამო ვერ მოხდა მოთმენა, არ ვიცი რას რა დავარქვა ახლა ამას, რა ქვია. არა, მესმის, მე ხომ შესაბამისად იმ პრინციპებს ჩვენ ვიზიარებთ. აი მარტივ მაგალითს გეტყვით. აი ჩვენ რო დავრჩენილიყავით სიტყვაზე და აი ამ რამდენიმე პერიოდის წინ ეს სულ ბოლო დაპირისპირება მდგომარეობდა შემდეგში. ჩვენ შემოგთავაზეს და შემოგთავაზეს დებულება, ხა მე იურისტი არა ვარ, ჩვენი იურისტი ალბათ უფრო უკეთესად გაგცემდათ ამ კითხვაზე პასუხს, მაგრამ ძირითადად არც ამის მდგომარეობდა ამაში. თქვენ იცით ძალიან კარგად, რომ გამოცდები რომ ტარდება და შედეგები რომ ცხადდება, შემდგომში უკვე აბიტურიენტებს აქვთ უფლება აპელაციის. გააპროტესტონ. გააპროტესტონ. ეს სააპელაციო კომისია ცხადია კომპლექტებოდა ჩვენთან, მაგრამ ამას ამტკიცებდა განათლების სამინისტრო, რომელსაც ყავდა თავისი საბჭო, არა, თუ სწორი თუ არა ვარ სწორი შემისწორე, საბჭო, რომელიც ამტკიცებდა აი ამ შედეგებს კომისიასაც და კომისიის ნამუშევარ შედეგებს. თქვენ იცით კარგად, რომ ამ გამოცდების მთავარი მონაპოვარი არის კონფიდენციალობა. ანუ კოდებით ხდება ყველაფერი და შესაბამისად არავინ არ იცის ვის აფასებს და სასწორებს გასაგებია. განათლების სამინისტრომ გამოაგზავნა დებულება და ასე ვთქვათ ჩვენი მხრიდან დადებითად განსახილველად, რომ ამ კომისია, ესე იგი ის კომისია, რომელიც არის განათლების სამინისტროში, ანუ საბჭო, მას უნდა ქონდეს იგივე უფლება, ასე ვთქვათ, რომ თავისი კომისიის წევრები იყვნენ, ვისაც ვინც თავიდან გაასწორებს, შეამოწმებს, ასე ვთქვათ, ჩვენ გასწორებულს, არა უშავს ამას კიდე. ანუ გადააკეთებს. გადა მაგრამ კოდი უნდა იყოს მოხსნილი. ანუ გვარსახელებით უნდა იყოს წარდგენილი. ხო ხვდებით? ეხლა ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთ. აი უფრო მარტივად რო ვთქვათ, სააპელაციო კომისიაში არიან თქვა. არა, გასაგებია სისტემა, ანუ სააპელაციო კომისიიდან მიდის შემდგომ გადაწყვეტილების კომისიაში, სადაც უკვე სახელდაგვარება წერია, უკვე სახელდაგვარება. და რასაც უნდა ხარჯავს საერთოდ, ხო? გამოცდებზე არ არის საჭირო. ანუ ეს იყო ზუსტად ის მონაპოვარი.
რომლის გამოც ვერავინ ვერასოდეს ვერ დააბრალებდა ცენს კორუფციაში. ვერ დაანაშაულებდა. ძალიან ეს ხა ბრალდება. ბრალდებასავითაც კი ჟღერს, მართლა საერთოდ კორუფციული ამბავია. ხა ჩვენ არ ვიცით, მაგრამ ჩვენ უკვე გაუგზავნეს ჩვენმა იურისტებმა ეს დებულება, იმიტომ რომ ქალბატონი მაია და ცენტრიც ამის წინააღმდეგი იყო, ცხადია. ერთი კითხვა მაქვს მხოლოდ სამწუხარო დრო არ გვაძლევს საშუალებას უფრო დეტალებში განვიხილოთ, არის. ამიტომ ჩვენ იძულებული უკაცრავად იძულებით პოზიციაში ვართ, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად, თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ თქვენმა წამოსვლამ შეიძლება გამოიწვიოს რაღაც პროცესები გამოსვლა. ეს უკვე ჩვენი პასუხისგებლობა. კარგი ბატონო, გავიგე. ძალიან მწუხარო. ერთ-ერთი რაც მაინტერესებს, მინდა მაინც რაღაც პოლიტიკას დაუბრუნდი ამ შემთხვევაში. რამდენად სარწმუნოდ მიგაჩნიათ, რომ შეიძლება, თქვა, ქალბატონი მაიას გათავისუფლება უკავშირდებოდეს იმას, რასაც უკავშირებს? ანუ მისი შვილის და მისი ძმის ასპორტ. არ თქვენ მაინც იცნობთ ახლა სისტემა შიგნიდან და რამდენად არის დიდი უბედურება საერთოდ აი ეს კითხვა რომ ისმება, იმიტომ რომ მე ეგეთი აპოლიტიკური პიროვნება როგორიც მაი არის შეიძლება ჩემხედრია ცხოვრებაში. ეს არის ადამიანი რომელიც მოწოდებულია იმისთვის რომ აკეთოს საქმე. მიუხედავად იმისა რომელი პარტია ან რომელი ოპოზიციონერი ან რომელი ხელისუფალი გამოიყენებს ამას თავისთვის ქულების ჩასაწერად. აი ამ საქმის კეთ მე მინახავს ის როგორ მუშაობდა მთელი ამ 13 წლის განმავლობაში რა. ფაქტიურად მან თქვა უარი თავის პირად ცხოვრობა და ცხოვრობდა ამ ცენტრში, დღე-დაღამე მუშაობდა და ეხლა რა თქმა უნდა საზოგადოება იმას ვერ წარმოიდგენს რა მხელა ენერგია და რა დრო და რა ნერვები დაჭირდა ამის ყველაფრის გაკეთებას. ვისაც ახსოვს ის წინანდელი გამოცდები მთელი თავის კორუფციით და მთელი თავის სიებით და იმ სიაში თუ არ ახარ იქვენ მოხდები და ასე შემდეგ, ის გაიგებს ეს რაძნელი გასაკეთებელი იყო. ძალიან ისეც ნუი. ძალიან რთული იყო და ამ მომენტში დროს ჩავაბარეთ. ხო, ვიცი, კი, მეც იმ დროს ჩავაბარე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში 16 წლის ასაკში მომცეს დასაწერად გამოცდაზე თემა, რომელსაც სათაურად ჰქონდა გალაქტიონ ტაბიძის შემოქმედება. ეს უკვე მარაზმი იყო რა. 16 წლის ბავშვს მოთხოვა სადოქტორო დისერტაციის შესრულება. და საერთოდ სისულელე იყო თავიდან ბოლომდე ის გამოცდები და ამის ასე რადიკალურად შეცვლა, ამის ასეთი რაღაცის გაკეთება და ამ ადამიანმა ამას ყველაფერი შეწირა და ეხლა აი ასეთი დონის პროფესიონალი და ასეთი პროფესიონალური ჯგუფი საერთოდ ასეთი საათივით აწყობილი სისტემა ერთბაშად დაანგრიეს და აინგრა რისი გულისთვის. აი მართლა ბოლო კითხვა, რას აპირებთ? ძალიან მაინტერესებს. საჯარო სამსახურიდან წასვლა, მოდი ამაზე ახლა ნუიდავით, რომ საჯარო სამსახურში თქვენი ადგილი აღარ არის. და დამთავრებულია დღე გუშინდელი თუ დღევანდელი, იყო ეს დემარში, იყო ეს სოლიდარობა, იყო ეს პრინციპების დაცვა. მე უკანასკნელს ვუჯერებ, ჯერაქ თქვენი დამთავრდა საჯარო სამსახური, თქვენთვის ჯერჯერობით დაკეტილი. აჰა. შეურაცხყოფა არ მინდა, მაგრამ ძალიან პატარა ბავშვები არ ახართ, რომ ბევრი შესარჩევი ვარიანტი. რა საპირებს? სანამ ცენტრში დავიწყებდით მუშაობას, მანამდეც ვარსებობდით და მუშაობდით, იმიტომ რომ უნივერსიტეტში ლექციებს კითხულობდით, მე სკოლის პედაგოგიც ვიყავი, მანამდე ლიტერატურის ინსტიტუტშიც მუშაობდი, ანუ სამეცნიერო მუშაობაც მაინტერესებდა, სამწუხაროდ ყველაფრის დატოვება მომიწია, იმიტომ რომ ცენტრი ყველაფერი დატოვებდა ახლა. ხო, არა, ისევ დაუბრუნდები დიდი სიამოვნებით სხვათა შორის. დიდი სიამოვნებით. ჩვენი ცხოვრებისეული განმსხვილება მეტყველებს იმაზე, რომ რადიკალური ცვლილებები არ არის პრობლემა ცხოვრებაში, თუნდაც ჩვენ ასაკში. ძალიან კარგი, წარმატებას გისურვებთ მომავალში. პრინციპების დაცვა მართლა ძალიან კარგია და ამაღელვებელია და სასიხარულო რო ადამიანები პრინციპებს იცავენ. მართლა დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ეს იყო განათლების ეროვნული ცენტრის ქართული ენის ჯგუფის ყოფილი ხელმძღვანელი კახა ჯამბურია და ფსიქოლოგი თამარ გაგოშიძე. ცენტრის ახალი ხელმძღვანელის ვინაობა ხვალ გახდება ცნობილი. მანამდე კი ამ მოვალეობას დროებით განათლების მინისტრის მოადგილე კოკა საფერთელაძე ასრულებს. მატრიცაში მოკლე ვიდეო კოკა საფერთელაძის მენეჯერულ უნარებზე. განათლების სამინისტროს ბიუჯეტი გაიზარდა მრავალი მილიონით. თუ ეს არის ცუდი, თუ არის ცუდი ის, რომ პედაგოგთა კვალიფიკაციის ამაღლებაში უნდა დავხარჯოთ ასევე დიდი ფული, თუ უნდა მოახდინოთ აკუმულირება ქართული ენის სტანდარტის შექმნაში, დამუშავებაში და მათ დანერგვაში და ამის გამო მრავალ პროექტში უნდა გადავიხადოთ ფული, თუ არის ცუდი ის, რომ მოხდება პროფესასწავლებლების სრული რეაბილიტაცია და ამ კუთხით მათი გაძლიერება, მაშინ პირველმა მან მისროლოს ხო. მატრიცის შემდეგ ელემენტში დღეს რუსთაველზე გამართული აქციის შესახებ, სადაც სამართალდამცველებმა მოძრაობა 7 ნოემბრის სამოქალაქო ფრონტისა და მარო მაყაშვილის ქალთა ორგანიზაციის აქტივისტები დააკავეს. რეკლამის შემდეგ მატრიცაში ჯაბა ჯიშკარიანი. რვა ახალგაზრდის დაკავებით დასრულდა დღეს საპროტესტო აქცია თბილისში. სამართალდამცველებმა პარლამენტთან მოძრაობა 7 ნოემბრის სამოქალაქო ფრონტისა და მარო მაყაშვილის ქალთა ორგანიზაციის წევრები დააკავეს. აქციაზე ორგანიზაციების წარმომადგენლები 26 მაისს გელათთან პოლიციის მიერ მათი მეგობრების დაკავებას აპროტესტებდნენ. სოლიდარობის სიგნალი, სოლიდარობის სიგნალი, სოლიდარობის სიგნალი.
დღევანდელი აქციის შესახებ მატრიცაში სამოქალაქო ფრონტის წარმომადგენელი ჯაბა ჯიშკარიანი. სახელმწიფოებისა ჯაბა, პირველ რიგში დაკავებულებით დავიწყოთ. რა ხდება მათ მოწვევისათვის? მოწვევისათვის დიდი მადლობა გინდა განაგეხადოთ და წარმატებები გინდა გისურვოთ პირველადურ თქვენ ეთერში და ამ ფორმატში საერთოდ უპირველეს ყოვლისა დავიწყებ იმ ადამიანებით ეს აქცია საერთოდ საიდან დაიწყო? თქვენ გახსოვთ 26 მაისს იყო გამოუკიდებლობის დღე და სააკაშვილი აპირებდა ქუთაისში ჩასვლას და ჩავიდა ის მაგას ქუთაისში და აპირებდა გელჩონ მქონდა ინფორმაცია რომ გელათის ადარში ავიდოდა და იქ ასე ვთქვათ დაიბრალებდა დაღვით აღმაშენებლობას და რომ ის არის აღმაშენებელი ის აშენებს ქვეყანას და ასე შემდეგ სწორედ ამასთან დაკავშირებით ჩვენ დავგეგმეთ შევიმუშავოთ უბრალოდ სტრატეგია თუ რომელი კუთხიდან უნდა შეგვეტია გელათის ეზოში სააკაშვილისთვის რომას მოხვედროდა ფქვილით საუსე პარკის სახეში იმ ადამიანებთან და სხვათა შორის იმ სასულიერო პირებთან ერთად ვინც ცდილობენ მის ასე ვთქვათ გამო თეთრებას და ასე ვთქვათ გამოაღმაშენებლობა ტალახირო ჩამოაშორონ და დიახ მობანონ ამასთან დაკავშირებით ჩვენი მეგობრები 10 ადამიანი წავიდა ქუთაისში გელათის მონასტერში სადაც ელოდებოდნენ ისინი სააკაშვილს და რაღაცნაირად გაგვიგეს რომ ჩვენ ვიმყოფებოდით მიმდებარე ტერიტორიაზე ამოვიდა უბრალოდ როგორ გაგვიგეს ახლა ვეკითხვით ამოვიდა დაახლოებით 5 საათზე დაახლოებით 100-მდე პოლიციელი, მაღალჩინოსნები, ესენი სადაც სააკაშვილი მიდის ხოლმე, იქ მიდიან ხოლმე და როგორც ასე ჩეკავდნენ. მიდებარდი ახლა რომელიც უსაფრთხოებაზე მუშაობს და ჩვენ მეგობრებს უნახეს ვიდეო კამერები, რომელსაც უნდა გადაიღო თუ როგორ მოხდებოდა სააკაშვილ სახეში ქვილით სავსე პარკები. აქედან გამომდინარე, იქ იყო შეგარკვეული შეხლა შემოხლა, შემდეგ სასულიერო პირებმა და მრევლმა იქაურმა ადგილობრივმა არ გაატანეს ჩვენი მეგობრები პოლიციის თანამშრომლებს, ვინაიდან იყო ეკლესია, ალბათ მათ ნამუსი იყო და დატოვეს მიმდებარე ტერიტორია და ზუსტად მოწამეთას გადასახლთან, როგორც კი გადაწყდა, ჩვენ მქონდა ინფორმაცია, რომ სააკაშვილმა გადაუხვია თეატრში და ის აღარაპირებდა მობრუნებას გელათის მონასტერში და იქ რაღაც აღმაშენებლობის დაბრალებას, ჩვენმა მეგობრებმა გადაწყვიტეს ჩასულიყვნენ თეატრის მიმართულებით და შემდეგ თბილისის მიმართულებით. თუ შეიძლება ვიტყვი? არა, ზუსტად რაღაცას კითხავთ უბრალოდ, თუ შეიძლება ჩაგეკითხები. რეაქცია ის პრეზიდენტისთვის ქვილის სავსე პარკის როლა მე მესმის თქვენ ის არ მოგწონს მაგრამ შეიძლება ამის გულში მოკლან კიდევაც თუ შეიძლება დავამთავრებ თუ შეიძლება დავამთავრებ მოწამეთას გადასახლებთან ზუსტად 3 კილომეტრში როდის როგორც კი გელათიდან მოდიხარ არის პოლიციის ეგრეთ წოდებული ტეკას ეძახიან იმიმდებარე ტერიტორიას იმ ადგილს შენობასთან დაახლოებით 50-მდე პიკაპის ჯიპი მოვიდა 10 ახალგაზრდის დასაკავება და ჩვენი მეგობრები დააკავეს და წაიყვანეს უპირველეს ყოვლისა იქვე არსებულ პოლიციაში და შემდეგ გამკვლელი მომართულებით ყველას დაუმტვრიეს მობილური ტელეფონები და ჩამოგვართვეს ვიდეო კამერები, რითაც უნდა გადაგვიღო ეს მომხდარი და შემდეგ დაუწერეს ნაწილს 400-ლარიანი ჯარიმები, მე მინდა გვარები წაგიკითხოთ, დღემდე ირაკლი ჩანტლაძე, ირაკლი დონდუა და მანუჩა რახლოდიანი ისჯიან სახელმწიფო ქუთაისის ნომერ 1 სამართველოში, ეგრეთ წოდებულ კაპეზაში, დროებით მოთავსების სოლატორში, ხოლო კაკაბაძე, მოდებაძე, ახრახაძე, ბერაია, ბაცგარაძე, გამრეკელი, ბახაშვილი განთავისუფლეს 400-ლარიანი ჯარიმებით. გიკვირთ რომ დაგაკარგა. თითქმის თუ შეიძლება თითქმის იგივე ადამიანების დაკავება მოხდა დღეს თბილისის ქუჩებში, სწორედ ამ დაკავებული ადამიანების ასე ვთქვათ
სოლიდარობის აქცია იყო, ვინც ქუთაისის დუმოში იხდიან სასჯელს და დააკავეს ირაკლი ბერაიას 30 დღე მიესაჯა, ზაზასვანაძეს 30 დღე, სერგო კიღურაძეს 15 დღე, ყაჭიურს ომანიძეს 15 დღე, ქეთი გოგინაშვილს, მაიკო მახაშვილს და ლიკა გამრეკოს 400 ლარიანი ჯარიმები. მე პირდაპირ შემიძლია გიპასუხოთ, მდიახ, მიყვირს და იგივე შედარებას გავაკეთოთ. პრეზიდენტი მოდის, პრეზიდენტი დაფიქრება, დანაშაული არ არის, მოდის ულაპარაკოთ კანონით. ვაზაგაშვილის შემთხვევაც იგივე მოხდა ზუსტად, რომ მიდიოდნენ საყაჭაღოთ, ხო? დანაშაული უნდა ჩაიგდო. ჩვენ პოლიციელი ხარ, შენ ვალდებული ხარ, დააკავო ის, სანამ იქ მივა და გააკეთებს და დააკავო კონკრეტულად ფაქტის მომენტში და მოწმე უნდა ყავდეს ამასთან დაკავშირებით. ჩვენი მეგობრები ქუთაისში გიოლათან მოწამეთას გადასახვეთან დააკავეს, პატრულმა გააჩერა ჩვენი მეგობრი ერთ-ერთი მეგობრის მანქანა, შემდეგ ბუნებრივია სხვა მანქანები სხვა მიატოვებდნენ, ახლა გაჩერდნენ და უთხრა, რომ მე რო წეღან თქვენ დაგიძახეთ ხმამაღლა ასე ვთქვათ, მოსაუბრი თქვენ არ დაგვემორჩილეთ და სწორედ დაუმორჩილობის ბრალდებით დააკავეს შემდეგ ყველა იმ მჯდომი მანქანებში ადამიანები და სწორედ ამ მოტივით. ეს იყო პოლიტიკური დაკავება და მე მგონი ამაში არც მაყურებელს, არც თქვენ და არც მე ეჭვი არ გვეპარება. აა უკვე აღარ ვიცი. მართლა არ მეპარება, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ქონდა კამპანია 9 აპრილის აქციის დროსაც სააკაშვილის დევნის. ის ვერ დაждდებოდა რესტორანში, ის ვერ დაждდებოდა გასართობ ადგილას, მას ეკძალებოდა ტინკიცი, პიარის კეთება და ყველაფერი ის, რასაც რითაც ის თვალებს უსებს ხოლმე ქართულ ხალხს. დიახ, მაგრამ რაღაც სწორედ ამას ამსახურებია. რაღაც განსხვავება არის, ჯაბა, მოდი შევთავაზოთ. თუ შეიძლება ვიტყვით, მე შეიძლება კანონს ვარ ღვევ, თქვენს მათ შორის ალბათ ღმერთმა დაგიფაროთ, იმიტომ რომ მაინც წამყვანი ხარ ჟურნალისტები ზანდებით. ჩვენი მეგობრები შეგნებულად ვარღვევთ კანონს, ვინაიდან წნულმანი ხულიგნობა გზის დაკეტვა და ასე შემდეგ, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში პროტესტ გამოვხატავთ, ბევრად ძვირიღის დემოკრატია ჩვენთვის, ვიდრე ეს რაღაცა კანონის რაღაცა პატარა დარღვევები, რომელსაც პოლიცია ეძახის ხოლმე შემთხვევაში. ჩვენთვის არ არის სააკაშვილი პირადად პრეზიდენტი, ეს არის თვითმარქვია ადამიანი, ეს არის უზურპატორი, რომელსაც იარაღის ჩხარუნითა და რაღაცა პოლიციური სახელმწიფო მშენებლობის მცდელობით აქვს შენარჩუნებული დღემდე ხელისუფლება და ძალაუფლება. ამისათვის თითოეულმა ჩვენთანგან უნდა ავიმაღლოთ ხმა და მე მინდა გითხრათ, რომ ეს მასიური დაკავებები სამ დღეში ერთხელ რომ დაემთხვა, ადრე თავს არიდებდა სააკაშვილი, ეს არის ისტერიაში 27 მაისის შემდეგ თქვენ გახსოვთ თბილისი წააგო მან სამი დღის უკან და ხალხმა უთხრა და დიდი ბოდიში და სახელში შეაფურთხა პირდაპირ, რომ თქვენ აღარ გჭირდებით, თქვენ აღარ გვინდიხართ და ჩვენ უდგავართ ყველანი ბატონ ბიზნეს ქვეყნში და კიდევ ერთხელ გამოაშკარავდა ის, რომ სააკაშვილი ამ ქვეყნისთვის არის მხოლოდ და მხოლოდ წარსული, რომელიც კიდევ ერთხელ მეორებ რაღაც იარაღის ჩხარუნზე და ძალის დემონსტრირების ცდელობაზე დგას, რომელიც ძალიან მალე დამთავრდა. ამ ქმედებებით, მეგობრების დაკავებებით, ჩვენი დაკავებებით, ძალადობით, უსამართლობის ჩადენით ის მოიყვანს უფრო ახლოს გადმოწევს მისი ახლოს. ერთი წამი, არა, აქ ამ შემთხვევაში სააკაშვილის ამბავი გასაგებია, მესმის თქვენი დამოკიდებულება, ნაწილობრივ ვიზიარებ კიდევაც, შემიძლია პირდაპირ თქვა, აქ საუბარი არის თქვენ ქმედებებზე. თქვენ თვითონვე აღიარებთ, რომ არ გვევთ კანონს და მე თქვენ თვითონვე აპროტესტებთ იმას, რომ ამის გულისთვის დაგაპატიმრეს. ლოგიკურია ეს. ხშირ შემთხვევაში თუ შეიძლება, ხშირ შემთხვევაში ჩვენ კანონს არ ვარღვევთ. თქვენ გახსოვთ რამდენიმე დაკავება, მაგალითად მე ირაკლი კორძაია და დაჩი საგურია, რომელიც პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე კავკასიის ჯგუფს ველოდებოდი და უნდა მივსულიყავით მიხელ სააკაშვილთან, რომ ის საჯარო ბიბლიოთეკაში რაღაცა ტინგიცებს აწყობდა, ხო? თუ მივიდოდით, კი ბატონო, დაგვაკავონ, თუ კანონს დავარღვევთ, რა თქმა უნდა. არა, დღევანდელი შემთხვევა არ მეტრიან. დღევანდელი შემთხვევა ავიღოთ, თუნდაც რითაც გაასამართლონ, არ გადაკეტილოთ ზა. რითაც გაასამართლეს ეს ადამიანები, ეს არ იყო შესაძლებელი და ადეკვატური მუხლი, ეს იყო კანონდარღვევა მოსამართლემ ხიდან და პატრულის თანამშრომლების ხიდან. ვინაიდან ამ ადამიანებს აი პირდაპირ გეტყვით, იმის განათლებაც არა აქვთ, იმის ერუდიციაც კი არა აქვთ და იმისი გამოცდილებაც კი არა აქვთ. ამდენი ხანია გვაკავებენ, რომ ერთი და იგივე ჩვენება მიცენ სასამართლოზე. აი ყველაზე მაგარს გეტყვით, მაგალითად სასამართლოზე ბერაიას ირაკლი ბერაიას სასამართლოს პროცესს ვესწრებოდი და პატრულ ინსპექტორმა ზაზა ჟღენტმა განაცხადა ესეთი რამ, რომ ამდენი ხანი იყო მოსამართლე გზა დაკეტილიო და პატრულ ინსპექტორმა გაცა ჟღენტმა პასუხი, რომ ორი წუთითო და მაქსიმუმო, რა მეტით არ ყოფილიო. შემდეგ გოგინაშვილი სასამართლოზე აღარ მახსოვს იმ პატრულ ინსპექტორის გვარი, იმ პატრულ ინსპექტორმა თქვა, რომ დაახლოებით 20 წუთამდე, ანუ თვითონაც ვერ ამთხოვენ ამ ყველაფერს. საიდან შეუვიდათ ინფორმაცია, ყველა სხვადასხვა პასუხს ძემს, რამდენი პატრული თანამშრომლები იყოფებოდა დაახლოებით კრიმინალურ პოლიციასთან ერთად, ამასაც პასუხს სხვადასხვა პასუხებს ძემენ. საიდან მოხდა შემოსვლა, რა სად დაიყვანეს ეს დაკავებულები, ყველა ადამიანი ცემს სხვადასხვა პასუხს. მოსამართლემ დღესაც, აი პირდაპირ გეტყვით, ხა მე შევატყე ქალბატონი ონიანის თვალებში, რომელიც არის მოსამართლე და ძალიან ბევრი ჩვენი მეგობარი ყავს დაკავებული, მიუხედავად ამისა, პირველად დღეს ჩემ ცხოვრებაში, ალბათ 27 მაისის შემდეგ, შევატყე ამ ადამიანს სახეზე ხიმილი და სინანული, რომ ის იძულებული იყო ირაკლი ბერაიას როლში დაასაჯოს. არა, მართლა არ მომჩვენებია, იმიტომ რომ პატრულ ინსპექტორმა მოითხოვა ბატონმა ჟღენტმა ორთვიანი სასჯელი და ქალბატონმა ონიანმა ბოდიში მოგუხადა და ერთვიანი სასჯელი მიუხადა, მიუსაჯა ირაკლი ბერაიას. ანუ თვითონ ამ ადამიანებს პატრულის თანამშრომლებს ყოველას ეთყობა, რომ ეს ადამიანები არიან გატეხილები და ეწირება მხოლოდ და მხოლოდ სააკაშვილის მიერ შექმნილ იმ რეჟიმს,
რომელიც აუბედურებს წლების განმავლობაში საქართველოს და საქართველოს მოსახლეობას. რა იქნება შემდგომი? მე სიმართლე გითხრათ, შემდგომი როგორ იქნება? ჩვენ აქციებს როგორც გარკვეულ პერფორმანსს ისე ვუყურებთ. დღეს საუბრობდით და რაღაც პოსტმოდერნული ერის პერფორმანსია ეს რაღაც. ჩვენ 2020 წლიდან გვაქვს დაწყებული როგორც უწოდებთ ეს პერფორმანსის აქციები, სადრო გირგულიანის სკოლობის დროდან და ჩვენ ვერ დავაწყებთ. არა, პერფორმანსი ამ შემთხვევაში შეურაცხყოფელია. რადიკალური. დიახ, არა, გასაგებია მესმის ამ სიტყვის მნიშვნელობა მართლა და პირიქით დიდი მადლობა ამ შეფასებისთვის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როდესაც ქვეყანაში კლავენ სანდროს, როდესაც აწყობენ 26 მაისის სისხლიან ღამეს. ერთი წლის თავზე 26 მაისის სააკაშვილი არ უნდა გამოდიოდეს და არ უნდა აყრიდეს ერთ თვალში ნაცარს, რომ ის არის აღმაშენებელი მანეს გახსნა, ის არის ასე ვთქვათ, კარგი პრეზიდენტი ხალხზე მზრუნველი და ასე შემდეგ. 26 მაისის სისხლი თავიდან ბოლომდე არის ამ ადამიანის კისერზე. სწორედ ამის შეჩენას არ ვაპირებ და სწორედ ამიტომ გვქარჩეული ეს თქვენ თუ გინდა დევნის აქცია და თქვენ თუ გინდა ძევნის აქცია, რაც გინდა ის და მე ჯერჯერობით მითხედა რომ ფაქტიურად თქვენ ავსებთ ბიუჯეტს. ჩვენ ადულად არ ვახსოვთ. ამაში ვერ დაგეთანხმებით. ჩვენი ჯარიმებით. ჩემი ჯარიმები არც ერთი არ არის გადახდილი. შეგიძლიათ შეამოწმოთ 20000 უკაკუნებს და შეგიძლიათ ეს ნახოთ და ჩემს ახალ ეგ არ ვიცოდი. ვიღაცას რო ეგონოს რაღაცა პრობლემები რო არის ორი სიტყვით ახსნით. არაფერი არ მაქვს ჩემს ახალზე დაფორმებული და არ ვაპირებ არც ერთი თეთრის გადახდას, ვინაიდან არ ვცნობ ნოტარიუსად ცეულის სასამართლოს მიერ დადგენილებას, რომ მე ვარ დამნაშავე, რომ ამ ქვეყანაში არის დემოკრატია და ჩვენ ვართ სამართალ დამღვევები. და დანარჩენებს რაც შეეხება, აი საკმაოდ ბევრი მოგროვდნენ უკვე 400 ლარი იყო, 400 ლარი იყო 400 ლარი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არანაირი პრობლემა არ არის, არც ერთი ამადგანი არ აპირებს ჯარიმის გადახდას, ალბათ გოგოების გარდა და ეხა გოგოებს მე შემთხვევაში ვერ ავიღებ ნამდვილად, მათი ოჯახები აქვს და მათი მომავალი აქვს და ამაში ხელს ვერ შევუშლოთ, რაც შეეხება ჩემ მეგობარს ბიჭებს, არც ერთი მადგანი სრული პასუხისმგებლობა შეიძლება განვაცხადო, რომ არ აპირებს ჯარიმის გადახდას. ჯარიმის, რომელიც მიუვა პოლიციელს, ზონდერს და გამოიყენებს ისევ ჩვენ წინაამდე ბენზინის ფულად. სასამართლოში გადასაყვანად ბენზინის ფულად მოსატაცებლად და სადღაც დასაგდებად და ასე შემდეგ. მოკლედ ხალხის ინტერესების წინააღმდეგ. კარგი, რა იქნება თქვენი შემდეგი აქცია? თუ რაიმე საიდუმლოა ისეთი რომ პრეზიდენტი კონკრეტული დაგეგმები უნდა დაუშინოთ ან ამის შემდეგ. არა, ნამდვილად არ ვაპირებ ქვების დაშენას პრეზიდენტისთვის და ქვების დაშენა და ქვების დანიშნვა მე მგონი ერთმანეთთან განსხვავდება. არა, განსხვავდება რა თქმა უნდა, თუმცა დაცვისთვის სურვილი და ქვა არის მე მგონი სისხლის სამართლის დანაშაული და ამაზე ნამდვილად არ წავალთ თითოეული ჩვენთანგანი პირიქით ჩვენ ყოველთვის ვიდექით კანონის ზღვარზე და მე პირადად არ ვთვლი კანონის დარღვევად რაღაცა პრეზიდენტთან, თქვენი აზრით პრეზიდენტთან, მე პირადად მას პრეზიდენტს ვერ უწოდებ, იმიტომ რომ ჩემ ცნობიერებაში მან გააყალბა 2008 წელს არჩევნები და ის მე არ ამირჩევია და ჩემს მეგობრებს, ჩემს თბილისს, ჩემს საქართველოს არ აურჩევია ნამდვილად. ის არის ხათუნა გოგორიშვილის, მიხეილ მაჭავარიანისა და მარნეულის პრეზიდენტი. 100%-იანი მარნეულის პრეზიდენტი. ესეთი სტატუსიც არ გებდა. გასაგებია, ვიღაცეების, ხო, ვიღაცეებისთვის. ჩემთვის მოსაგებია პრეზიდენტი არის ცოტა-ცოტა, როგორ ვთქვა, ინფანტილური განცხადება. არის ეს ამბობთ. არის ეს თქვენი აზრია ალბათ. ჩემი აზრი მართლა არ არის ესე, მე ესე ვფიქრობ, ესე მწამს და ესე მოქმედებ და მომავალში თქვენ კითხვაზე გაგცემთ პასუხს, ესე ვიმოქმედებ ზუსტად, რომ სააკაშვილი არ არის საქართველოს პრეზიდენტი, ის არის უზურპატორი და ნებისმიერი გზით, კანონით მონაჭებული უფლებით. ჩვენ მოქალაქეებმა უნდა ვეცადოთ ეს ადამიანი უნდა ჩამოვაშოროთ საქართველოს და ნებისმიერი ჩვენს მიერ შექმნილი პროტესტი უნდა იყოს მიმართული სწორედ აქეთ. არჩევნები? რა თქმა უნდა, არჩევნებიც არის ერთ-ერთი ბერკეტი, ერთ-ერთი საშუალება, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მართებული, მე ვფიქრობ, დემოკრატიულ ცივილიზებულ სამყაროში გზა, რომელიც რეალურად გამოავლენს საერთაშორისო საზოგადოების წინაშე, სხვათა შორის, საერთაშორისო საზოგადოების წინაშე, სხვათა შორის, სააკაშვილის რეალურ სახეს. ის გააყალბებს არჩევნებს, ის წავა სისხლის ზღვაზე, ის ჩაატარებს ნორმალურ არჩევნებს თუ არ ჩაატარებს. ეს ყველაფერი გამოჩნდება და შემდეგ უკვე ხალხს ექნება კონსტიტუციით მონაწილეობა უფლება იმოქმედოს ნებისმიერი გზით, კანონით მონაწილეობა უფლება. ძალიან დიდი მადლობა, ჯაბაჯიშკარიანი იყო ჩვენი სტუმარი. არ ვიცი, წარმატებას გისურვებთ ადამიანურად და თან რა ვიცი, სიფტრილისკენაც მოგიწოდეთ. დიდი მადლობა. იმიტომ რომ ისაც თქვენ თქვით, მართლა მე მუშაობდი მართლა წინა პრეზიდენტის, არ ვიცი, ხლა ის მიგაჩნდა თუ არა პრეზიდენტად, მაგრამ მის აპარატში მუშაობდი და ვიცი, რომ დაცვა ძალიან საშიშია ასეთ შემთხვევაში, როდესაც პრეზიდენტზე ვიღაცა. მე მგონი ჩვენ უფრო საშიშები ვართ. ფილიან პარკს, ფილიან პარკსა და ქვემშურის განსხვავებას დაცვა მაინც და მაინც ვერ ხდება. თუ გესურვიან, ეგეც არ არის პრობლემა ჩვენთვის. არა, ძალიან ცუდი იქნება თუ გესურვიან, მაგას არ გისურვებთ, რა თქმა უნდა. და შემდეგი თემა, სასტუმრო თბილისის მარიოთში დღეს საქართველოსში დანაშაულისა და უსაფრთხოების კვლევის შედეგების პრეზენტაცია გაიმართა. კვლევის შედეგები საქართველოს ერთ-ერთი უსაფრთხო ქვეყანაა. მატრიცის შემდეგ ნაწილში უსაფრთხოებისა და თავისუფლების საკითხებზე. პოეტი რატი ამაღლობელი. რეკლამის შემდეგ. ბოლო პერიოდში ხელისუფლება საკუთარ წარმატებებზე საუბრისას სულ უფრო ხშირად თავარ მიღწევთ ქვეყანაში უსაფრთხოების მაღალ ხარისხს სასახელებს. სადავო არ არის ბოლო წლების განმავლობაში ამ თვალსაზრისით მდგომარეობა ბევრად გაუმჯობესდა. ამას ადასტურებს კვლევას, რომელიც დღეს სასტუმრო თბილისი მარიოთში განიხილეს. თუმცა ზოგადად უსაფრთხოება ქვეყნის წარმატების კრიტერიუმად ნაკლებად გამოდგება. უფრო მნიშვნელოვანი შესაძლოა მოქალაქეთა თავისუფლების ხარისხი იყოს. რამდენად თავისუფალია დღეს საქართველოს დაცული მოქალაქე? მატრიცაში პოეტი რატი ამაღლობელი.
საგამშვიდობის არატი თავიდანვე გავარკვიოთ პოზიციები. თავისუფლება თუ უსაფრთხო? ბუნებრივია, ყველაზე დიდი ღირებულება ალბათ არის თავისუფლება, მაგრამ უსაფრთხოებასაც თავისი წილი აქვს ჩვენს ცხოვრებაში. იდეაში ორივე ერთად არის კარგი. კი და არ არიან ტრები ისინი ერთმანეთის და ვერ შეუპირისპირებთ. ბუნებრივია, როდესაც უსაფრთხოების პრივატიზაცია ხდება გარკვეული ჯგუფების მიერ და უსაფრთხოდ გრძნობს ქვეყანაში ადამიანთა რაღაცა კატეგორია უფრო უსაფრთხოდ გრძნობს თავს ვიდრე დანარჩენი უმრავლესობა. აქ დგება თავისუფლების კრიზისი ბუნებრივია. თუმცა ჩვენ გვაქვს თქვათ რაღაც გამოკითხვები, რომლებიც ადასტურებს, რომ მოსახლეობის დიდი რაოდენობა თავს უსაფრთხოდ ქმნის. აი მაგალითად დღევანდელი გამოკითხვის შედეგებით, მე წამი ვიპოვო. აი ესეთი მონაცემებია. საიდან სადამდე 98% არეშენია ფიზიკური თავდასხმის, 97% აქვს ოჯახის წევრებისა და საცხოვრებელი ბინის უსაფრთხოების განცდა. 94% სეირნობისთვის სახიფათოდ არცერთ უბანს არ მიიჩნევს. 85% უსაფრთხოდ გრძნობს თავს დღისით, 82% ღამით. აი ამ მნიშვნელოვანია და აღვნიშნოთ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი და ეს ასე არ იყო, მაგრამ საინტერესოა, რამდენი პროცენტი მოსახლეობის გრძნობს უსაფრთხოდ თავს, როდესაც ის გააცხადებს რაიმე ტიპის აზრს. იმდინარე პროცესების შესახებ, საკუთარი უფლებების შესახებ. კი, საინტერესოა. საინტერესოა, იმიტომ რომ ამასაც თავის გეოგრაფია აქვს, ხომ, ამ უსაფრთხოებას, ხომ? და ადამიანი ძალიან დიდი არსებაა, ძალიან მოცულობითი და არა ერთჯერადი არსებაა, ხომ? ეს არ არის მხოლოდ სეირნობა, ეს არის საკუთარი პოლიტიკური მრწამსის, რელიგიური შეხედულების გამოხატვის თავისუფლება, ბუნებრივია და ამაზრისთვის, ასე ვთქვათ, ბრძოლა და ამაზრის დაცვა. აი ამ პირობებში რამდენად გრძნობს ადამიანი თავს უსაფრთხოდ, საინტერესო იქნება. ასეთი კვლევა არ აქვს და ამიტომ ასეთი კვლევის ჩატარება საქართველოში, მაგრამ ჩვენ გვაქვს უამრავი ფაქტი, როდესაც ადამიანი გამოხატავს თავის დამოკიდებულებას და აუცილებელი არ არის პოლიტიკური იყოს, ეს შეიძლება იყოს რაღაცა პროფესიული, თუნდაც აი მაგალითისთვის ავიღოთ გუშინდელი მოვა. მაია მიმინოშვილი და შაშკინი, რომელიც ეს გავიდა დამკაში, ხო, ალბათ. ეს სიტყვების თამაში არ არის შინაარსობრივად ესეა, ხო, ალბათ დამკაში გასული შაშკინი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ სამარცხვინოა, ეს ყველაფერი სამარცხვინოა და ნებისმიერ ნორმალურ სახელმწიფოში მისი პასუხისგებლობის საკითხი დადგებოდა პირდაპირ, არათუ თანამდებობის დატოვების, არამედ პასუხისგებლობის საკითხი. მაგრამ ის უსაფრთხოება შაშკინის უსაფრთხოება, რომელიც მას გარანტირებული აქვს, სანამ ასე ვთქვათ, პოლიტიკურად ლოიალურია. ანუ ყველა თანასწორია, მაგრამ ზოგიერთი უფრო თანასწორია. ზოგიერთი უფრო თანასწორია. როგორც შეიძლება. ხომ და ეს არის, ასე ვთქვათ, რაღაცა მანკიერი წრე, რომელიც საზოგადოებას და ხელისუფლებას ხლეჭს შუაზე, აბსოლუტურად ხლეჭს შუაზე და ჩვენ წლების მანძილზე უყურებთ დანაშაულებს, ოფიციალურ კრიმინალს, მაგრამ ადამიანები ამაზე აზრის გამოხატვისას თავს უსაფრთხოდ არ გრძნობ. თავს უსაფრთხოდ არ გრძნობ. ეგეთ შეიძლება ეგრეა და შეიძლება არ არის ეგრე. შესაძლოა მართლაც თუ განვლილ ეპოქას გავითვალისწინებ, თქვა იგივე 91 წელს ადამიანებს მართლაც უსაფრთხოება, თქვა და სიმშვიდე და სტაბილურობა, როგორც ახლა ამბობენ, ბევრად უფრო მნიშვნელოვნად მიაჩნიათ, ვიდრე ის, რასაც თქვენ ლაპარაკობთ. დემოკრატია მოვა. ჯერ მთავარია სტაბილურობა ქონდეს. ეს მოგვისმენია ხშირად ხელისუფლების წარმომადგენლებისგან, მათ შორის. არა მარტო საქართველოში, პრინციპში, იდეაში რუსეთის დაახლოებით, რუსეთის პრეზიდენტი, ახლა უკვე პრეზიდენტი. დაახლოებით იგივე რიტორიკას იყენებს, რომ მთავარია იყოს სტაბილურობა. ხო არ არის ეს უფრო საზოგადოების ბრალი, ვიდრე ხელისუფლების ბრალი ამ შემთხვევაში? მე მახსოვს, რომ ნებისმიერი ხელისუფლება, რომელსაც აქვს პრობლემები საზოგადოებასთან, თავისუფლებასთან, დემოკრატიასთან, იმ გამოწვევებთან, რის წინაშეც დგას სახელმწიფო და მთელი საზოგადოება და ის რამდენიმე ნაბიჯით, ჩვენ შემთხვევაში ძალიან ბევრი ნაბიჯით ჩამორჩება რეალურ გამოწვევებს, საქართველოს უახლეს ისტორიაში ხედავთ, რომ ერთნაირად იქცევიან. ერთნაირ შეცდომებს უშვებენ და რაოდენ საოცარიც არ უნდა იყოს, პოსტსაბჭოთა ქვეყნები ძალიან გვანან კრიზისებითაც ერთმანეთს პრობლემებით და საერთო ისტორია ძალიან ასე ვთქვათ განსხვავებული ტემპერამენტის მქონე ქვეყნებიც კი ხომ, რომელიც პოსტსაბჭოთა სივრცეში არსებობდნენ, განსხვავებული კულტურის, ტრადიციის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და კულტუროლოგიური ველის მიუხედავად ძალიან ძალიან გავართ პრობლემების მენეჯმენტით ერთმანეთს და იმ პრობლემებით, რომლებიც საერთო გვაქვს.
რატი როდესაც უსაფრთხო და განსაკუთრებით ხელისუფლება ის რატომ ამბობ ხო ბუნებრივია ეს მსგავსება რუსეთის ხელისუფლებისა და როდესაც უსაფრთხოებაზე ვლაპარაკობ და განსაკუთრებით საქართველოში მე ყოველთვის მახსენდება ყველგან დამონტაჟებული კამერები ეს ერთი ანუ პრაქტიკულად ზუსტად არ ვიცი სად დგას მაგრამ ეჭვი მაქვს რომ ყველგან დგას იმიტომ რომ ძალიან ხშირია როდესაც თქო იგივე ტელევიზორის ეკრანებზე ვხედავთ რაღაც კადრებს როგორ ხდებოდა სადღაც რაღაც ანუ წესით იქ თითქოს კამერა არ უნდადეს მაგრამ დგას ძალიან ხშირად მახსენდება არ ვიცი ეს შეიძლება ეს ქალაქური ლეგენდა ან შეთქმულების თეორია რომ ყველას უსმენენ იმიტომ რომ ესეც ხშირად გვინახავს როგორ აბსოლუტურად თითქოს და რაღაც ისეთი საუბარი მეგობრული უწება აღმოჩნდება ჩაწერილი ეს იწირავს თავისუფლებას რეალურად ანუ ესეთი უსაფრთხოება არის თავისუფლების მტერი პრინციპში მე მახსენდება ის როდესაც თქო უსაფრთხოებაზეა საუბარი როდესაც ამბობენ რომ მანქანების სარკეებს აღარ იპარავენ მანქანების პარპრიზებს აღარ იპარავენ საბურავებს აღარ იპარავენ აკუმულატორებს ეს ძალიან დადებითია მაგრამ 25000 პატიმარი ყავს და სოფლიოში მეორე ადგილზე ვართ. ღირს ეს ყველაფერი, რაც ახლა მე ჩამოთვალე იმათ, რომ 85%-მ შვიდად ისეერნოს ქუჩაში. უნებრივია როგორ უყურებს ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ პოსტსაბჭოთა სივრცე ვახსენეთ ის პრობლემები რომლებიც საერთო გვაქვს და ძალიან საინტერესოა თავად სახელმწიფო და სახელმწიფოს მესვეურნეა კონკრეტული პოლიტიკური პარტია, კონკრეტული პოლიტიკური გუნდი როგორ უყურებს საერთოდ ადამიანს. აი, ყველაფერი აქედან გამოდის. აი, მთავარი ფილოსოფია როგორ აღიქვავს ის ადამიანს. ადამიანი არის დადებითი მოვლენა სამყაროში, არის კეთილი, კარგი თუ ადამიანი ცუდი, რომელიც უნდა დასაჯო, რომელსაც იზოლაციაში უნდა რომელიც იზოლაციაში უნდა ამყოფ, რომელიც უნდა შეზღუდო, რომელსაც მაქსიმალური კონტროლი უნდა გასწიო, თუ ის არის ადამიანი, რომელიც შეიძლება რაღაც შეცდომები ქონდეს, მაგრამ ეს ექვემდებარებოდეს გამოსწორებას და ასე შემდეგ. ანუ რა არის ფილოსოფია, ხო? როგორი არის ადამიანი, ხო? ის არის ცუდი თუ ის არის კარგი? ბუნებრივი ადამიანები, რომლებიც ასე თქვა, თვლით რომ ადამიანი არის ყველაზე დიდი სიკეთე და ყველაზე ჩვენი, ასე თქვა, მიზნების მწერვალი, ჩვენი საქმიანობის, ჩვენი შრომის, ჩვენი ფიქრის, თქვენი აი აქ მუშაობის, ასე თქვა, საბოლოო მიზანი არის ადამიანი, მის ინფორმირება, მისი, ასე თქვა, ადეკვატურობა და მისთვის შრომა, ხო? ყველანაირი პათეტიკის გარეშე, ხო? პათეტიკის გარეშე. შეიძლება ეს ადამიანებს ავიწყდებათ, მაგრამ საბოლოო მიზანი არის ადამიანი. გაჩნია რა უსაფრთხოებაზეა ლაპარაკი. როდესაც ადამიანი თავში ადამიანების ჯგუფს წარმოუდგენიათ, როგორც ბოროტი, როგორც საშიში არსება, ბუნებრივია მისგან ყველაფერი შეიძლება იყოს მოსალოდნელი და მისგან მაქსიმალური დაცვა ხშირად ისეთ ბოროტებაში გადადის და ისეთ საფრთხეებში, რომელზეც ძალიან ბევრი წლები მუშაობენ, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგები და უამრავ პრობლემას ქმნის ეს ყველაფერი. ძირითადად ღირებულება, უმთავრეს ღირებულება ადამიანის არის არა მხოლოდ უსაფრთხოება, არამედ ყველაზე მთავარი ღირებულება, რაც მას ავითარებს, რაც იწვევს მის პროგრესს, მის განვითარებას, ტექნოლოგიურ პროგრესს, სულიერ პროგრესს, ინტელექტუალურ პროგრესს, ხელოვნებო შემოქმედებით, ეკონომიურ პროგრესს. ეს არის მისი მთავარი ღირებულება. ეს არის მისი თავისუფლება. რომ ის არის მნიშვნელოვანი, ის სამყაროში არის დადებითი მოვლენა და რომ მას ჭირდება თავისუფლება. არა მხოლოდ უსაფრთხოება და დაცულობა, არამედ თავისუფლება. ხომ სადაც არის ბუნებრივია უფრო ფოკუსირებული, ასე ვთქვათ, კერძო საკუთრება, სადაც არის უფრო ფოკუსირებული ის სიკეთეები, რომელიც მნიშვნელოვანი სიკეთეები ადამიანისთვის, იქ ჩნდება, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების აუცილებლობა. მაგრამ ეს არის დასავლურ უსაფრთხოებაზე, დასავლურ უსაფრთხოების ტიპზე ვლაპარაკობთ. ჩვენთან ეს ჰიბრიდული უსაფრთხოება, ჩვენთან არის უფრო კორპორატიული უსაფრთხოება, როდესაც ხელისუფლება საკუთარ თავს წარმოიდგენს, როგორც ერთგვარ კორპორაციას, არა საზოგადოების, ასე ვთქვათ, სერვის, არამედ თავად ავტონომიურ კორპორაციას, რომელიც თავის შემოსავლები აქვს, თავის გასავლები აქვს, რომელსაც ჭირდება თავისი security, თავისი დაცვა, თავისი უსაფრთხოება, თავისი ლიფტები, თავისი კამერები და ასე შემდეგ. ჩვენი დანარჩენი ამ კორპორაციის გარეშე მყოფი ადამიანები, მისთვის ვართ ადამიანები ბოროტები, ანუ ისინი განგვიხილავენ არა როგორც ასე ვთქვათ ადამიანებს, რომლებიც ყველაფერს ჩვენ ხშირად არის საუბარი, რომლებიც იმსახურებენ, ასე ვთქვათ, შრომას, რომლებიც იმსახურებენ, რომელსაც აქვს უფლებები, რომლებიც გვემსახურებიან თავად ჩვენ, არამედ ვართ საფრთხის შემცველი არსებები, რომლებიც შეიძლება რომელთაც კონდეს გამოხატის თავისუფლება, რომლებიც შეიძლება შეიკრიბონ манифестаციებზე გამოხატონ თავისუფლება, კონსტიტუციური უფლება. ამიტომ ჩვენ მათთვის წარმოვადგენთ საფრთხეს. ანუ ეს არის ჰიბრიდული ეს რაღაცა ტიპის აღმოსავლური დასავლურ ფორმებთან ნაზავი უსაფრთხოება, რომელსაც ჩვენ ეხლა ვიღებთ, რომელიც არითვალისწინებს, ასე ვთქვათ,
დემოკრატიის და თავისუფლების დემოკრატიის ძირითად ღირებულებებსა და ძირითად პრინციპებს. ეს არის კორპორატიული უსაფრთხოება, რომელსაც ეშინია ჩვენი როგორც კონკურენტის, საზოგადოების როგორც კონკურენტის. თუ არსტები ფრანკლინი ამბობდა, ხო, თავისუფლების და უსაფრთხოების დაპირისპირება მას ქონდა სწორედ ერთად. ცნობილი აფორიზმია, თუ შეიძლება ისე ითქვას, რომ ერი, რომელიც თავისუფლებას ცვლის უსაფრთხოებაზე, საბოლოო ჯამში ორივეს გარეშე რჩება. ორივეს გარეშე რჩება, კი. ესე მუშაობს, ანუ თავისუფლების მაღალი ხარისხი თავისთავად შეიძლება იყოს უსაფრთხოების გარანტიაც. რაღაც პერიოდის შემდეგ. თავისუფლება არის განვითარების გარანტია. შესაბამისად, განვითარების გარეშე უსაფრთხოდ დარჩენილი ადამიანები შეიძლება აბსოლუტურ სტაგნაციაში აღმოჩნდნენ. მაგრამ უსაფრთხოება არის აუცილებელი და არა მთავარი. ერთი პოეტი მახსენდება, რომელსაც ესეთი რაღაცა დავთმევ, რაღაც უფრო მთავარი დავთმევ ვიდრე უსაფრთხოება. ერთი ასეთი ლექსი არის. ანუ არსებობს რაღაც უფრო მთავარი ვიდრე უსაფრთხოება. ძალიან დიდი მადლობა რატი ამაღლობელი თავისუფლებისა და უსაფრთხოების ურთიერთმიმართებაზე მატრიცაში მხოლოდ ერთი ნაწილი დარჩა. ზუსტად 2 წუთში რეკლამის შემდეგ. დიდი ხანია ცნობილია საქართველოს პრეზიდენტის საჯარო გამოსვლები რიგითი მოქალაქეებისთვის ირონიის, გაღიზიანების და შთაგონების უშრეთი წყაროა. პრეზიდენტის ფრთიანი ფრაზები, თუნდაც ის, რომ აფხაზეთი არასდროს ყოფილა საქართველოს შემადგენლობაში, დიდხანს რჩება საჯარო განხილვის მთავარ თემად. თუმცა არანაკლებ საინტერესოა მომავლის პრეზიდენტისეული ხედვაც. ამ მხრივ ბოლოხანს განსაკუთრებით აქტუალურია საქართველოს მაღალტექნოლოგიურ სახელმწიფოდ გარდაქმნის იდეა, სამგანზომილებიანი მინისტრები და სხვა ინოვაციები. მატრიცაში სტუდია ალტერნატივას ქმნილება სამგანზომილებიანი პრეზიდენტი ქვეყნის პერსპექტივებზე. და მატრიცის ბოლოს მოკლედ ფოსტაში მოსული შეტყობინებების შესახებ. სხვა საინტერესო საკითხების პარალელურად, როგორც აღმოჩნდა, ყველაზე პოპულარული კითხვა ასე ჟღერს. როგორც ჩანს, საქართველოში ეს მუდმივი კითხვაა, შესაბამისად მარტივი პასუხი ალბათ არ არსებობს. გააჩნიან ვირას გულისხმობს შველაში. ყველაზე საინტერესო მაინც კითხვის ფორმულირებაა. გვეშველება? თავს კი არ უშველით, ისე, გვეშველება. ამიტომ ყველაზე ლოგიკური პასუხია, რომ არა, არ გვეშველება. როგორც რუსი კლასიკოსები ამბობენ, სპასენია უტაპავიში, გძელა რუკ სამიხ უტაპავიში. ანუ ქართველი კლასიკოსის სიტყვებით თუ ვიტყვით, ხელი გაანძრია და ნაშველები იქნები. აი ესეთი დიდაქტიკური პასუხი რიტორიკულ კითხვაზე. თუ რაიმე სხვა კითხვა ან იდეა გაწუხებთ, მოგწერეთ მეილზე, რომელიც ახლა ეკრანზე ჩანს. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ, ზუსტად 10 საათზე, 19:00-ზე მატრიცაში. ნახვამდის.